Party, baby, before we party. სიგიჟე ალბათ რა, არ ვიცი, ესეთი მაგარი ადრენალინი არ ვიცი. მოკლედ ეხა მივდივართ ლას ვეგასში, გვაქვს სახალისო ჩელენჯი. მოკლედ ვინც ყველაზე ნაკლებ ბენზინს დახარჯავს რა იქ ჩასვლამდე რა, მოგებულს აქვს შანსი რომ დადოს ფული მოსაგებად რა. მოკლედ ეხა მორჩა მე, ზუსტად გავაჩერე 40 დოლარზე, იმის გამო რომ ყოველთვის ჯობია რომ დააბოლოვო ის რა ქვია ნომრები, მაგრამ ეხა რა ხდება? მეორეჯერ ვასხავ გაზს. აგი აჰა, ამას ვიზავთ. ე ჩემი გამოვიდა 40 დოლარის. ურუსზე დავჭირდა whopping 68 დოლარი და 94 ცენტი რომ გავსებულიყო ბაკი. აა ნახე? ნო, 6901. აი ეხა მე ვიცი როგორც უნდა დაამუღამო ბოლომდე. აჰა, ზუსტად, აი. ჩვენ გემბლინგი არ გვიყვარს რა, მაგრამ მაინც სახალისო ყოფილიყო და ჩვენ მეგობრებს შორის ყოფილიყო რაღაცა ჩელენჯი, მაგიტომ ვაკეთებთ ამას. რამდენი გამოვიდა? თან გვინდა რომ მთლად იარონ, იმიტომ რომ ძალიან ცუდად არიან ესენი და ამიტომაც ვთქვი, ვინც ნაკლებს დაწვავს, ვინც მეცა, ვინც ნაკლებს დაწვავს. რამდენი დახარჯე შენ? 69.01. ნუ ჯამში დავწვეთ ალბათ აქ სადღაც და ვნახოთ რა რამდენი გამოგვივიდა რა, ამას ყველაფერს ვიდეოში ნახავთ. რა ძალიან ბევრი ლაპარაკს დავიწყებ, წავედით აბა. Okay, this shit is out of control. I'm driving through hell and I done brought snow. It's shining in here and I done brought gold. I hear the sirens right out the chateau. Run me the info. Tryna hear what you did, not how you came close. 'Cause I get ესე 30 წუთი ხო გზაში ვართ და სამწუხაროდ იმას ვიტყვი, რომ მე ვარ, მე მგონი ჯერჯერობით ბოლო მივდივარ, ეხლა იქ განახებთ. ლამაზი ადგილებია ისე წვეთში რა. რაც რაც გვაქვს ერთმანეთს ეგრე ვუკეთებთ კომუნიკაციას, უფრო ადვილია და უფრო სერიოზულად ვიღებთ ამ ყველაფერს. მე მგონი ცოტა დრო არის ჩემი მოუდი შევცვალო, ცოტა მონახვალ ხალხს მაკლარენის ძალა რა არის. გადავიყვანეთ ჩვენ truck mode-ში. Yeah, bitch, I'm in my bag, yeah, bag, yeah, bag, bitch, I just made a bag, yeah, bag, yeah, bag, bitch, I just made a bag, yeah, bag, yeah, bag. მოკლედ მივდივართ ვეგასში. მიზეზი რატომაც მივდივართ არის ის, რომ მივდივართ მერაბის ჯგუფზე, ასევე მივდივართ რომ ვნახოთ სოსო და ძალიან ბევრი რაღაცა საინტერესო რაღაც გავაკეთოთ და დროც ვატაროთ რა. Floor seats for the Knicks. Couple models blowing hits. They don't even wanna pick. Wanna lick up, wanna. I done made a couple hits. Going hammer. Let me show my cameraman too. Let me see. Connor. Legend, the myth and the man. მოკლედ update გვაქვს თქვენთვის. გიორგი არის 55 პოლზე დარჩენილი, მე ვარ 170 დარჩენილი ბენზინზე. ლუკა, რამდენზე ხარ შენ? ბიჭო, მე ჩვენ გვაქვს ნახევარზე ცოტა ნაკლები. მე ნახევარი მაქვს. მე მგონი მაკლარენი მოიგებს ამ შეჯიბრს და ყველაზე მეტს მაკლარენი დაწვავს. მოკლედ მოვედით ხა ჩვენ მესამე pit stop-ზე ეხა ჩერდებით აქ Terrible-ის იმაში, gas station-ზე. გიორგის ძალიან ნაკლები მილი რამდენ მილზე ჩამოხვედი? აუ არ ვიცი, მაგრამ წელი მაგარი მტკივა ეხა იმენა დამარტყა. აბა ერთი კამერაში თხარი რას ეძახი ეხა? ანუ მე ვიძახი, რომ ადგილიდან ამ გაგასწრებ, უბრალოდ მაღალ სიჩქარეზე აეროდინამიკის 130. ხარჯზე გახვალ წინ. ვერ გაასწრებ. ეხა ეს შენ იძახი იმის გამო, რომ წონის გამო იძახი, რომ ეს უფრო ნაკლები წონა და მაგიდა. წონაც და ძალაც. არა მგონია, მე ეჭვ. შაკო, მე რას ვეუბნები შაკო, იცი? რომ ადგილიდან გაგასწრებ მეთქი. უბრალოდ დაახლოებით 250-ის მერე აეროდინამიკის ხარჯზე გახვალ რო რა, ხო? ვერ გაასწრებ ამას. ხალხო, მე მე რაღაცა გერმანულ მერსედესი მაკლარენს გაასწრებს, რეებს იცი. მოიცა არ წამი ჩავასხა ბენზინი. მაკლარენია ძმა. არა, უეჭველი გაასწრებ. რომელი? მაკლარენი უეჭველი გაასწრებს. აქ მე ვიძახი, აქ რამდენი ადამიანი უკვე? 1 2 უეჭველი ძმა. და ვაფშე სულ ყველას რომელი ასწრებდა იცი? ჰა, რომელსაც Cybertruck-ი. Cybertruck-ი? ხო, 0-დან 60 და მაგის მერე იმენა, აი ვერც ერთი ვერ უდგებოდა საერთოდ. ვაიმე რა გავაკეთე? არა, 75-ზე დავაყენე. ნუ მე ყველაზე მეტი ფული დავხარჯე მგონია. ხა რამდენი ჩაასხი მithხარი? ეხა ჩავიდა 71 დოლარს. რამდენი ჩაასხი? 78 მე? შენში მე მგონი ბევრი ჩავა. არა, ამაში არ ჩავა ბევრი, ამაში 70 დოლარი შედის მაქსიმუმი. აი ხა ძალიან ზოგადად 75 დოლარზე გაჩერდება. არა, 63-ზე. 18 გალონზე ადის მარტო. წა უნდა ვნახოთ. აუ თუ მინდა ხუთაჯიმანიანზე დავნიძლავდეთ. ახ შენი. აუ თან ნახე რა ცუდად დამიჯდა 03 100 რაღაცაზე ვარ. VCT, yes. არ მაგრამ მეგონა ბევრს დაწვალდა. მოკლედ ესეთ ხედებზე ვართ აქ. კარები დაყეტე რა, გორში ხარ? შაკო, ჩემი სიტყვები უკან მიმაქვს. აბა გისმენთ. ეს ჯობია. მაკლარენი ჯობია. რატო ჯობია, აბა აგვიხსენი? რატო ჯობია? ბიჭო, უფრო რბილად დადის და იმაშიც უფრო კაი არის მოსახვევში. ანუ ზოლიდან ზოლში რო გადადიხარ, უფრო კარგად გას რა ეს. ეს უფრო ცოტი მანქანა არის. მაგრამ შეგრძნებებით მაინც ეს მირჩევნია ხმით და შეგრძნებებით. მორჩა აღარ უნდა ამას. ამ ადგილს ქვია 7 Magic Mountain-ი. ანუ დიდი არაფერი არის, უბრალოდ ქვები არის middle of nowhere-ში რა, უკან მთების ხედზე, მთები არაფერი არ არის და უბრალოდ გაფეთქებული ქვები არის. ამას ხელოვნებაა. ფასიანი რო ყოფილიყო. ნუ ანუ 2 დოლარი. ხო, მე ჩემი აზრით არა, შენ ცდები. მე მგონია უფრო მოვიდოდა ხალხი იმის გამო, რომ უფრო ლიმიტირებული იქნებოდა. და ნახე რამდენი ხალხი არის. ეხა იქ უკვე ეს აი გამაზული ფული არის ჩათვალე რა. მე აქ ხალხს ვაგებთ უკვე ფული ჩინგ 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 ჩინგ. Overtime and overdue. Ain't no sleep, that is old news. Been outside, that's with the crew. ჩემი აგერ მაკლარენმა 100 დოლარს ჩამომიყვა. ლუკა შენ დაითვალე? 106 და 9 წენტი. ეხა უკვე მოიჩადე. ხა რა ახლო არის ჩემი გამოვიდა 146 და 01. მართლა? ხო. ანუ ესე იგი მაკლარენმა დაწვა ყველაზე ნაკლები გაზი. ხო. მოკლედ ურუსმა ყველაზე მეტი დაწვა, ჯიტიმ ისე რა და მაკლარენმა ყველაზე ნაკლები დაწვა რა. 358 დოლარი და 41 ცენტი გამოგვივიდა, რაც რომ გამოვიტანოთ. ჩემი გზა რო უფასო გამოვიდეს 716 დოლარი უნდა დავდოთ ეხა რომ მოვიგოთ. მოკლედ ეხა გამოვიტანეთ ფული მერაბის ჩხუბისთვის, რაც ასე ვერ დავდოთ აქ ჯიბეში დევს, აქ ძალიან ბევრი ფული დევს, არ ვიტყვი რაც არის. ეს არის ჩვენი ბენზინის ფული, რაცაც დავდებთ და გაგებინეთ რაც მოხდება რა. ანუ უფასო ბენზინი ავიღეთ, ანუ ორმაგად დაგვიჯდა ბენზინი. In the morning get the news. She come home, I heard the Zoom. I step outside, I need my ნახე, როგორი არის ცხოვრება რა, ზუსტად თითქმის 6 თვის წინ ხო, ნაქირავე მანქანაში ვჯექი Lamborghini Urus-ში ვჯექი ნაქირავებში რა. და დღეს ჩემ Lamborghini Urus-ს ვტოვ ვეგასში ზუსტად ამ ადგილზე, ნახე. ანუ ყოველთვის ვაკეთებ მანიფესტაცია ყველაფრის, იმიტომ რომ ცხოვრებაში არ იცი რა შეიძლება მოხდეს. მოვედით ვეგასში. ეხა ეგრევე დავდებთ ამას. აქ ბოლოს ვიყავით ჩვენ დიდი ფული რო გამოვიტანეთ, ა? ჩანს რომ წამოვიღეთ მაშინ. ეხა დავდებთ ეხა ყველაფერს და ნახავთ რა მოხდება რა. 700 დოლარი აქ მაქვს, 17 დოლარი ხელში მაქვს. რომელი მაგიდა, რომელ მაგიდას ვიგრძნობ ეგაა ყველაზე მთავარი. რაღაცა ისეთი გრძნობა მაქვს, მარტო ერთი მაგიდა იქნება, აგე აქ. ნახოთ აბა რას იზავს გიორგა. ატყიალეს ხა გადაღება არ შეიძლება აქ არაფერი და მაინც იმაშვება რა. იგებს. გონია, what is it? მოიგო, ვერ გადავიღეთ ეს, მაგრამ ეგ არაფერი. ხალხო, ვინც ჩემზე აკეთებს დაუთინგ, როგორ ქართულად დაუთინგი? ეჭვი ეპარება ჩემში. ვისაც ჩემ იმაში, რა ქვია, აზარში, შესაძლებლობებში ეჭვი ეპარება, აგი აქ არის, ხო იღბალში, აგი აქ არის ჩემი ბენზინის ფული. ბენზინის ფული. ვიდეო არ გადაგვაღებინეს, იმიტომ რომ არ შეიძლებაო და ამიტომაც წყნარად გავაკეთეთ ყველაფერი ისე, მაგრამ გამოიცანით რომელ რიცხვზე დავდებდი. რიცხვზე თუ ფერზე? ფერზე, უფრო სწორად, ხო, ფერზე. მოვედით ჩვენ executive suite ჩემი და ჩემმა ძმამ. Have you stayed with us before, Yes, sir? yes. Welcome back. Thank you. Your photo ID, please, if you wouldn't mind. And what's your last name? It's like an address, so Khizanishvili. Very good. Yeah, that's why I said it's like an address. It's very hard to pronounce it. So. Oh, I want to pronounce it though. Tell me how it's said. Khizanishvili. I just pulled on me a eight. Real nigga all in my face. 500 racks in my safe. 500 racks to the plug. What you know about showing love? What you know about pulling up? ველოდებით სოსოს ეხა უნდა შევხვდეთ. ვეძებთ ჯერჯერობით. პირველზე ვართ ჩვენ. ცოტა აქ გაუგებრობა ხდება აქ რა, პარკინგის ამბავში. ძნელია გარკვევა რომელ სართულზე ვართ, იმიტომ რომ არ წერია რომელი სართული არის. It says you're here. აჰა, ჩამოვიდა ძმაო. სალამი, სალამი. როგორ ხარ ძმაო? კეთილი იყო შენი მობრძანება. როგორ ხარ? ხო არ დაიღალე? არა, არა. როგორ ხოძზე ხარ? აა, მეგობარი კონორი, ჩვენი კამერამენია. როგორ ხარ? ო. ხოძზე ძმაო, აუ როგორ ხარი? ვაი, წამოგაღიარებინებ, ო. აი, აგ არა ვარ, აგ გვიყენია. თან რა მაქანით ჩამოყვა ურუსია, ხო ჩამოვიყვანეთ მაინც და მაკლარენი ჩამოვიყვანეთ. ბიჭო, მაკლარენი ხო არ არა, გაკეთებულია ყველაფერი გაკეთებულია. ამჯერად აღარ მოგვიწევს ეგეთი რაღაც. Engine system fault. რა დროს ამის ეს არის, ძმაო, 12000 აქვს ჯერ გარბენი. მივდიოდი და მივგურავდი და რა უსვად ამოაგდო ის ისა fault. და გაჩერდა ანუ მანქანა? ანუ 35-ზე მეტად არ მაწევენ სისწრაფეს. აგერ ძმაო, აგერ ორივე აყენია აგერ. მესამე გველოდებიან. Regalando, estoy buscando lo que usted mamita quiere. Ahora no estamos alejando, no te ეხა უკვე უნდა ვჭამოთ, მე სასტუმროში დავბინავდებით და მერე მერაბის გამარჯვებასაც ვუყურებთ ყველა ერთად. პირველად ვართ ეხა T-Mobile არენაში, აგე სოსოსთან ერთად ვართ, მეგობრებთან ერთად ვართ. მოვასწარეთ მთავარ ივენთზე, ეხა შევალთ, ნახოთ რა გველის. ოპა! არა, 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 არა. მოკლედ, ახალი სახლი ვიყიდეთ ხალხო, აგე ეს არის ჩვენი ახალი ვეგასის property. სამი მანქანით აგერ და წამოხოთ დაგათვალიერებინებთ რა. ხო რომ ამბობთ? აღჩვენებთ, ეს არის დღე მეორე ვეგასის. ჩვენ სულ ყოველთვის სასტუმროში ვრჩებით. უბრალოდ ვინაიდან რადგანაც ვიყავით მეგობრებთან ერთად, სხვადასხვა სასტუმროში ვიყავით სულ ყველა გაფანტულები და ჩვენ ჩვენი ოთახის რო ავედი დავაქენსლე და წამოვიდეთ და ავიღეთ ეს სახლი, ხუთსაძინებლიანი სახლი, სადაც ყველა დაეტია, ყველას თავის ოთახი აქვს, ასე ვთქვათ. მე მგონი ბევრად სახალისოც იყო. არის უფრო სწორედ. უფრო ლამაზიც არის და ზომითაც უფრო გაშლილია. და ვეგასი რადგანაც არის, ხა ისეც ვიტყვი რა, ვისაც მოგინდებათ ესეთი რაღაცის გაკეთება, ბევრად იაფიც არის სასტუმროზე, იმიტომ რომ სასტუმროში როცა მიდიხარ, ძალიან ბევრ იმას ჩარჯავენ. ტაქსები და რაღაცეები არის, უმიზეზოდ არის მე თუ მკითხავ. ჩვენი ოთახი რა 300 დოლარი ყიდა ის ოთახი. დავაქენსლებინე უკან არ და იმის ნახევარი ყიდა ეს სახლი. კი. ორი დღე. ზომით იმხელა სახლი უბრალოდ აი არ ვიცი და ესე ამ ფასში რო ქირავდება, რავი, წარმოუდგენელია ჩემთვის რა, რანაირად აკეთებენ ფულს არ ვიცი. ამ სახლში რამხელა სივრცე და ფართი არის რა. ხო ხედავთ აუზი, ჯაკუზი აგერ არის, ჭადრაკის მოედანიც კი გვაქვს აქ. შეხედეთ რამხელა არის უბრალოდ. ბიზნესის გამოსახელით რო ილაპარაკო. საქართველოში ვფიქრობ, რომ უმეტესი სახლები რაც შენდება და რაც არის, ძალიან ვფიქრობ შეჭუჭყული არის თქო რა. ანუ აი ეს სიტყვაზე აი ეს ამ ხალ სივრცე რო იყოს, აი ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი სახლი აშენდება და რაც შეიძლება მეტი ოთახი იქნება. კედლები და ის ანუ რო აი რო თქვა ადამიანმა რომ რაღაც სიტყვაზე მაქვს რაღაც რვა ოთახიანი სახლი. და აი აქ ეგ მომწონს ძალიან რომ აი რო შემოდიხარ აქ შეგიძლია რავი აი იგრძნო რა, აი სივრცეა რაც მე მომწონს ყველაზე მეტად ეგ და საქართველოში ვფიქრობ ალბათ სახლს ავაშენებთ ჩვენ და ისე ავაშენებთ რომ აი ესეთ სტილში ავაშენებთ. ანუ ეხა ესე არა. ამერიკულ სტილში რომ უკან დიდი ეზო გქონდეს. ფრენბურთის მოედანი არ ეს არ არის საჭირო, აქ მე ვფიქრობ უნდა ყოფილიყო კალათბურთის მოედანი უფრო სახალისო ეფექტური იქნებოდა. აქ გოლფის მოედანიც კი აჰა, ნუ ეს ვისაც უყვარს გოლფი. ნახე. მოდი ჩატეხო ესე და ეს უნდა მოიქნიო. მე იქნე და ნუ აი ხალხს ვანახოთ კლასი როგორ არა რა, ჯერ ესე უყურე ფეხი დაგდება. და გინდა რომ ერთ ჰოლში ჩავაგდებ. მე ჩავაგდებ. რაზე გინდა დავნიზღავდეთ? 100 დოლარზე. 100 დოლარზე ვნიზღავდეთ რომ ერთ ჰოლში ჩავაგდებ მე ბურთს. შანსი არა. 1 2 3. იმ ჰოლზე გაიშვირე ხელი არის. ხო, მაგრამ მე არ დამიკონკრეტებია, მოდი მაქედან დავიწყო. მაგრამ მომე მაგათაც ჩავაგდებ. ჯერ ესე გახურდი. არა! სამში ჩავაგდებ. ნუ შენ ეს ჩააგდებ. მე ჩავაგდებ არაფერში. ვიღბეს დავდება აქ. ეხლა მივდივართ სად? სპიდ ვეგასში და სადაც მოვიგე მე. შესაძლებლად ვერამდენ ატარებს მან მანქანებს. ამ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენ მეგობარ სოსოსთან ერთად. თუ გვიძავს ეგეც არ ვიცი კიდე, იმიტომ რომ დილის დაურეკე ვაფშე. დილის 5 საათზე შემოვიდით სახლში. დაურეკე. რომელი მოჭრით? რომელი მოჭრით? 12 21. რა ეს უნდა თამაში? კარგი იმაზე ხარ. 16 10-იანი. 18! მხოლოდ შენ მოიგე. შენ მოიგე, შენ ფული წააგე. თუ კაზინომ ფული გააკეთა მაინც. 6 ძენ. 11 და 20! ორივე ხელი მოვიდა. ორივე ხელი. აი უბრალოდ რამდენი ხელი ვითამაშეთ ეხლა? დაახლოებით სამი და აი ეხლა უკვე კაზინო რამდენი ფული გავაკეთეთ? 750 დოლარი გავაკეთე დაახლოებით ორ წუთში ხალხო. და ამიტომ ჩემი რჩევა რა იქნება? აი ეს არ უნდა იყო. აი ეს უნდა იყო ფული აკეთო რა. მაგრამ გერჩეთ მაინც არა ვიყოთ ესეც, მაგრამ ვერ ვართ. კლანში ბიჭია. არასდროს არ ითამაშოთ. ჩვენ არ ვართ მომხრეები გემბლინგის და თამაშის. ბეთი შეიძლება ესეც ხომ ითამაშოთ რაღაც. ბეთი. მოკლედ ხალხო, სპიდ ვეგასში მოვედით. ცოტა ანერვიულდა აქ ხალხი, იძაბება სიტუაცია უკვე, იმიტომ რომ უნდა გავიგოთ ვინ იქნება ყველაზე სწრაფი. მაგრამ მოვიფიქრეთ ბარემ, ანუ ჩელენჯი რა შეიძლება გავაკეთოთ, წაგებულმა რა შეიძლება გავაკეთოს. წაგებულმა? ხო. შევიდეს კაზინოში და წითელზე ან შავზე დადოს 500 დოლარი. მეგობარო რა იყოს. მოგებულმა? მოგებულმა არ მოიცადე, მოგებულ წაგებულმა. და მისცეს მოგებულს. კაი, წაგებულმა. თუ მოიგე მოგებულისა თუ არა და სამივე წაგებული გამოვალთ რა. გაპო. მოკლედ, ეხლა ვიღებთ მანქანებს. მე ავიღე Ferrari პისტა, რომელიც ყველაზე მაგარი არის, ყველაზე მაგარი Ferrari-ია ჩემი აზრით. შაკომ აიღო იგივე Ferrari, ოღონდ ბანძი, სოსომ აიღო Lamborghini Estio და გამოცდების მხრივ მე და შაკოს უფრო მეტი გამოცდა, რომ მაგრამ ვფიქრობ სოსომ შეიძლება იმიტომ გაგვიწიოს კარგი შეჯიბრი, რომ მაგის მანქანა, ანუ ამისთვის არის განკუთვნილი რა, ამ რეისინგისთვის და ვნახოთ რა მოხდება, არ ვიცი. მე არ ვნერვიულობ, იმიტომ რომ მაინც მგონია მოვიგებ, ყოველთვის დარწმუნებული უნდა იყო შენ თავში. სულ რო არ გიგონოს მაინც ეგრე უნდა Enamorando, regalando, estoy comprando. Lo usted mamita quiere. Ahora nos estamos alejando, no te estoy viendo, los días volando. Estar sola tú prefieres. Ven y dame un chance. ცოტა ხანში დაიწყება აქ ბოლა, ვნახოთ რა იქნება რა. რას ფიქრობ, აბა მანქანა ნახოთ, გავტესტებთ. ტყუილად ტესტავენ ეს ხალხი რა, მაგრამ უბრალოდ აზრი არა აქვს რა. ჩემი ალბათ აი ეს მანქანა იქნება, აი ეს პისტა, ძალიან ლამაზი არის. ეხლა სოსოს ვეუბნებოდი ეს მე ყოველთვის ბიზნესის მხრივ ვფიქრობ, აქაობას და ანუ ესეთი სახალისო რაღაც, აი რო გაკეთდეს მეთქი სიტყვაზე მეთქი და აქ აღმოვაჩინე ესეთი რაღაცა ხდება, რომ აი მთლიანად ეს მიწა არის ვიღაცა, ანუ ანუ ერთი ადამიანის არის და ეს კომპანია შემოვიდა აქ, ააშენეს ეს ყველაფერი და 15 წლის შემდეგ აქ ესენი გადიან და მფლობელს შება ეს ყველაფერი საერთოდ და შეგიძლია რა მე შენი საკუთარი ტრეკი გააკეთო აქ და შენი საკუთარი მანქანები მოიყვანო. თუ გინდა ვაფშე ანუ ფული რო გააკეთო, შეგიძლია შენ თვითონ კომპანია ჩამოაყალიბო და აგენ ყველაფერი გამართული გაქვს და შეგიძლია მანქანები იყიდო და ეგ არის რა. აი ესე კეთდება ფული ხალხო რა. ჩელენჯს დაემატა რაღაც დამატებითი რა ეხა სოსომ თუ წააგო ჩვენთან რეისში ხო? დრიფტ კარში მჯდებით სულ ყველა ერთად. <laughs> ეგ აი ყველა თვითონ პროფესიონალები ადრიფტავენ მანქანას რა და ძალიან მაგარი არის და სოსოს არ უყვარს. ნახოთ. მაგრად არ მიყვარს. და თუ წააგო, კაი მეორეზე თუ გახვედი არ ჩაჯდები. თუ გახვედი კავშირ მეორე მესამეზე, ეგ არა, აუცილებლად უნდა ჩაჯდე, ეგრე არ გამოვა. ბოლომდე თუ გავედი, მაშინ ჩავჯდები. მაშინ წავედი. მეორეზე უნდა გავიდე. თან უკან უნდა ჩაჯდე შენ. უკან? აუ. Plenty more, plenty more. You're my hope for the night. Oh. Give me more control. რომელი? ვერ ისმენს. რა უნდა ამას, მე აღარ გავარდი რა. ის რა დრიფტავს. წამოუყუროთ რა. დღეის რეკორდი არის, აი ხა იტყვის 1.37. ადვილია, მე ჩავხსნი ამას. აუ 24 ლაპია და მაგიტო. ხო, აი მაგასაც გააშლინა შეხედე ხა ვიღაცამ ხუთ ლაპს, ეხა ჩვენ ვატარებთ ექვს ლაპს. ეხა ჩვენ რომ ამ აქ ავიდეთ, კაია, მაინც ან ნაკლებ იმაში გავალთ რა. ერთი წუთი ძალიან. ძალიან ბევრი არის, ანუ ძალიან არ უნდა იცოდე რა. საქონელი ხო არის რა. 1.2 მილი რამდენი გამოდის? კაი მაინც ეხლა ეს ქართველი ხარ მაინც უცებ ეგრევე შევარდები და ეგაა რა. Call me when I win, me and you gonna go. So, how you feeling? I'm excited, bro. Excited. There we go. He's excited for a drift car right Yeah. now. I'm driver. Let's get it, baby. Before we buy it. The light lift off the gas. Accelerate now, straight through the S-curves. Stay right. Make your way towards the left. Shift, brake, hold it, downshift once, hold the brake. Thank you, that's very good. Brake, stay wide, look left, turn in, turn in, turn in more, look more to your left. Miss the apex, that's okay, just straighten the wheel out. It's kind of crazy, huh? Yeah. Up shift. Perfect. Up shift. Let's go left side. Up shift. Good, keep going. I'll tell you when to brake. Off gas, no brake. No brake? Stay green, yeah, no brake, no brake. Gas in. There you go, keep going, keep going. Left side, and then a little bit more gas as we push out to the right side. Now tight to the left, little gas. Yeah, keep it tight. There we go. You got this. Keep on the gas. There we go, right side. I have one car passing on the left. We're going to stay on the right. Good, good, good. No brake. Tight, light gas. But we want to stay off the curbs. They're a little bit too tall. And I got one car passing on the right. Stay left. There you go. Just with this thumb right here. Yeah, tighter. Good. How you feeling? Yeah, good. Amazing. Getting better every lap. It's good. A little bit more gas on the left. Keep going. Give me more. ძალიან მაგარია. Keep going, keep going, keep going. საერთოდ სხვა გამოცდილებაა, მეგობრებო, ესეთი რაღაც აი არ ვიცი. Brake. ძალიან დიდი ადრენალინი მივიღე ძმაო, არ ველოდი ეს. მაგარი დაძაბული ვიყავი მთელი 6 წრე. შენ რა გე? მე მეორეზე ვარ, 20 ეხლა წინამძღოლ. შენ რას გაჯობებთ? ნელა არა, მეც მაგრამ მე ეს სიმაღლეს რამე რომ 845 წელი იცოდა და მეც მე შეხება ამის რა არ იცი. აქ შემოვედი 75 ტიპმა ხელი მომკიდა რულზე, მეთქი შესრულო. აი შემოასრიალე ხო ასე ტიპმა ხელი არ მიწია. Green one down 10. Stay out. In the middle, then accelerate. Wait for your shift. I'll tell you when. Full throttle. Come on. Stay left. Shift up. Shift up. At the first three, brake hard. Harder. Downshift. One more time. Release the brake. Smooth with the hands. So overall, as we get faster, initial brake pressure needs to be a little bit more, okay? Smooth, a little bit of gas over left with just a lift off. Off, brake hard, shift, shift, brake. Dude, great job, man. Thank you. That was sick. თავისუფლად რომ არ მგონია ჩემი საუკეთესო დრო დავაფიქსირო. არ ვიცი. არ გვინდა. არ ვიცი, ნახოთ ხალხო, არ ვიცი რა იქნება. This guy is just ის გავუსწარი. ო, ჩემი კაი, რა გამიტყდა? 1.05-ია ჩემი? ხო. მე 6 წრე, ხო? ჩემი ყო 1. აი 1.0003. წააწითლებ ეს. ეხა წაგებულებმა ჩააბარა. ცოტა დაგაკლა. მოიცა, იმაზეც ხო ჯდები. სოსო ჯდება მაგას. აი, ეხა ამას წავედი კაზინოში. არა ძმაო, ჩასაბარებელია. $500 მაქვს დასადები. მაგარიო. რა მაგარი იქნება? ეგ არის მეგობრებო, დასრულდა 4 საათია აქ ვართ რა. ხო ეგრეა და 4 საათია აქ ვართ და მივდივართ ეხლა რომ შევასრულოთ ის ჩელენჯები, რაც გითხარით, სანამ აქ მოვიდოდით. წაგებულმა უნდა დადოს $500 წითელზე ან შავზე. კი. და მეორე ჩელენჯი კი შევასრულეთ. კი, მეორე ჩელენჯი მოგებულები გამოვალთ კაზინოდან, ეგაა რა. ხო, უეჭველი, მე ვარ წაგებული და მე ვდებ $500 და უეჭველი ვიგებთ. ეგ არის. უეჭველი. ნახოთ ეხლა. წავედით. You can see my eyes, then I'm on the rise, oh. I believe body lies, your body be smiling, oh. These are the nights I love. 'Cause you know, baby, I adore you, I adore you. Can't ხო არის. შავი! აია. $1000 შენია. ჩვენია. ამით იწყება ღამე გართობა ყველანაირად და ეგ გამარჯვებული აგერ აი. გადაეცემა ჩვენს გამარჯვებას. ავიღებთ და ეხლა ამით გავაგრძელებთ. საღამო იცხება. This is babe. აი ესე მიმდინარეობს სცენის უკან კადრები, ეხლა უნდა გადავიღოთ რაღაც რამოდენიმე სინემატიკური კადრები. insane. That was cool, bro. That was fucking good. ეს იყო სიგიჟე ალბათ რა, არ ვიცი, ესეთი მაგარი ადრენალინი არ ვიცი, ძალიან მაგარი რაღაცა იყო რა. უბრალოდ ვფიქრობ, არ ვიცი ეხა. არ ვიცი ეხა მანქანას რამე თუ უქენი, მაგრამ აგე შეხედე. ქვების ღროვა არის აქ აგე. ეს ყველაფერი აქაა, მაგრამ არა უშავს. ეს ვინ ქნა ე? ა? ეს მოჭველი შენ გააკეთე, ხო? არ ვიცი, ჯიტი მაგარი სრია ძალიან. ეგ არის, წამო ეხა დავბრუნდეთ და წავედით რა. აი, არასწორად. მოკლედ, აგე მე და ჩემი ძე ვართ ხაზზე და გიო, აბა გითხარი რას ფიქრობ დღევანდელ დღეზე, როგორ გამოვიდა? მაგარი იყო, ჩემთვის სიგიჟე იყო, იმიტომ რომ მაკლარენით რომ მოვასრიალეთ ეს იყო რაღაც სასწაული რაღაც იყო, არ მოველოდი ესე მაგრად რომ მოვასრიალებ და მაგრამ ვფიქრობ შემდეგში მაინც რომ წამოვიყვანოთ უფრო რეის კარი რა, რეის კარი და ისეთი რომ მოადრიფტავო საკაიფო და მაგრამ ჯამში აქედან გამოცდილება ამას ვიტყოდი მე. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვიკომენტარეთ რის ნახვა გსურთ მომავალში და ყველანი ვეცდებით რომ გაგიზიაროთ რაც შეიძლება ყველაფერი რა. აბა, დავამთავრეთ ჩვენი ვეგასის ტრიპი ამით და დროებით მომავალ შეხვედრამდე. წავედით ეხლა. ნო.